აი ამ მეგონი. აუჩე. გაგიმარჯოთ ხალხო, როგორ ახართ რაშობით? დღეს ესე იგი ვიღებთ unboxing videos. გონი unboxing-ი ქვია, არ ვიცი. Cloud-ორები ჩამოგივიდა HyperX-ის, როგორც იქნა. რო ლაპარაკობ ჩამოიამეთ, აი ამას გადავარდებ საბოლოოდ. იმედია კარგად ჩანდა და შორს არ ვარ. მოდი გავხსნათ ახლა. და ასევე იქნება voice test-ია, როგორი მიკროფონი აქვს და რამე, ვინც არის მიკროფონი მოყვება და მოდი როგორი იქნება მეც არ ვიცი, რომ ნახოთ. და ახოს მოვწიეს კამერა, რომ აი ესე ამოდის, რომ ესე კარგად გამოჩენილიყო. მეგონი ესე ამოდის. აა, რეგია ამოდის. და შორს ეს თებერვლი და მინდოდა რას. შავი ოლთმურის კარჩე და როგორც იქნება გავისკეთი. ესე იგი ესე იქნება, წეკნა არ შეფოთოს მე. აა, ესე კი არა. მე ხო გახსნა არ ვიცი ეს ესე. არ ვიცი და ის. აი ესე აუჩევთ. ესეთი ხუთი არის. რა ვიცი, ორი ხუთი არის. ოპა. აი ესე იხსნება. ბავშვი, კიდე კამერა მოვადიდე და რამე. იმიტომ რომ ოუ, ერთო ჩემო, მოვადიდე კაი სიტყვა. ესე იგი, HyperX რაღაცა. Has your cover, რა თქმა უნდა, ჯიგარი HyperX ყოველთვის და მოყვარხარ. გეი არ ვარ. გეი რა შუაში იყო. ესენი აღწერია რომ უერთდება კიდევ Xbox და ყველაფერს კომპიუტერზე რა ასე არ გუნდი და დიდი მომწონება უკვე ვიცით. დავწერი არ ვარ. აი მოდი რა რა. აი ესე გამოიყურება ჯეჯერობით. ვიღებთ ახლა ამას დევთიქით. ეს დამცავ. ასე ვხედავ რომ მოყვება ესე ვთქვა ყურებზე რა და თავარი ხა. აი ესე არის ჯეჯერობით. ძალიან ჯიბობა. იმას 1000 ჯეჯერობია, ის ლარიან ჰედსეთია. აი, მოდი ამოვიყოთ ყველაფერი და მე ვნახოთ. მიკროფონიც აქ არის, აი ესეთი პატარა მიკროფონი მივაბო მე, შევაერთებ რა მივაბოა რა ის კიდე. და მე მგონი ეგ არის, ხო? წესით ეგ. აა, რა კიდე რაღაც მოყვა და იცა, ხომ ჩასადებია და ერთ ჩასადებია სამ. კი, და მე მგონი ჩასადებია, აი ჩასადებია ხო? ჩასადებიც მოყვა. შო, აა, ეს ხო, ეს როგორ გამორჩები? ვერც კი შევჩნია რომ არ მოყვა წეგან. ეს არის აი თვითონ შეიძლება კარჩე და მას თავუწევ ჩავ გამოსვა პასტორებს მაგარია ეს ჩასადები თვითონ მინდა ცვალე ჯიბობა მოდი ესე გასამჭიდროთ ხო ჩავდოთ ახლა გადავდოთ ყანი და ავაწყოთ ჩვენი HyperX-ი ეს ას პარკი აღვლე და მოდი მოვაძრო აროპიე პარკიანთ თამაშ ახაც მეორე მხარესაც ესეთი რამეა რა აი ესეთი აქვს ტყავი საერთოდ თვითონ არის არის ცოტა უფრო რომ ნაჭერია ესე თქო ხო ხდები უფრო ლამაზია თან ჯიბობა მოდი ახლა ჩვენ ამას შევაერთებთ. მოდი ახლა მეგობრებო, უბრალოდ ხმა დავტესტოთ. ასევე კომენტებში თქონა რომ დამიწერეთ რომელი მიკროფონი გირჩევნიათ. ან ამას ხომ მიკროფონი მოყვა და რომელი მიკროფონით გირჩევნიათ, რომ გადავიღო ხოლმე ვიდეოები. გააჩნია ამ შეგეცით მიკროფონი ხოლმე, რომ ამას აჯუხოს, აი. ხმა ვაფშე არ საკმეჭა. დავტესტავთ ხმას. ზა ესე იგი, ეს არის ტესტი მაონოს მიკროფონიდან, თუ მამონო თუ რაც არის. ხო, წესი ეგ უნდა იყოს. ხო, ეგ არის, ეგ არის მიკროფონი. ახლა მოდი გადავიდეთ მეორე მიკროფონზე შევიცვალოთ. პროპერტის და 3 2 ეს არის ტესტი HyperX-ის მიკროფონიდან. ასე რომ, რავი, მოდი ახლა დავტესტოთ მეორე მიკროფონიდან თქვენ თვითონ შეადარეთ რომელი. აი ეს არის თვითონ ამ მიკროფონიდან და შეიმფასოთ რომელი უკეთესი, იმით გადავიღებ ხოლმე ვიდეოებს. და ისა კომპიუტერს დამჭერთ HyperX ჯობია თუ მაონოს მიკროფონი კომპიუტერს დამჭერთ ეგა მოდი ხა მე მოусმენ და ნახავ რომელზე ისე იგი მეგობრებო პირველი მოდი იმით დავიწყოთ რომ ძალიან ესე თქვა მაგარი გაკეთებულია მოდი იმით დავიწყოთ აქ რომ დააკვირდეთ აწერი HyperX შევა კარგად არჩევთ მაგრამ აი HyperX აწერია თვითონ აკაც აი ძალიან კომფორტულია რა თვითონ ესე თქვა ora komfortulia aseve aqs tqavis tqavis ali tu ra ari aluci mara tqavis qurtan ro ra kvia met aluci adi tu ravi rats ari ra da ravi aseve feri zhan magaria special gamoitsere eset feri plusis ar davi viqot rom qurze ro gaiketeb garetakhvebi agar ismis kargat da mikrofoni moqveba rom ets zhan magaria moguno miguno mogo ragor tskinda aseve tsegaras tki moqveba es titon khmas chauzvauze ანათებს კიდევ ცხა ხო ეხა შევამჩნიე. რავი, ამას დაუწერ. ხმას წეგან დავწერე როგორი იყო მოусმინე და იმის შეხედე დაუწერ კიდე. მიკროფონი ნორმალური აქვს, ამას უფრო кай ხმა, ანუ ზუსტად იგივე ხმა აქვს ვიდრე ამას. ამას აქვს ესე ვთქვათ რობოტის ხმას
გავს თვითონ ულაპარაკობ, მაგრამ მე მაინც ეს მირჩენ, იმიტომ რომ ამ ხელავს თავზე მომადებს ცოტა ისეთი ამია ხოლმე. ამას მე დაუწერ 9.5-ს. იმიტომ რომ ის 9.5 იმიტომ არ მომეწონა, ერთადერთი რომ მიკროფონს აქვს ცოტათი ესე ვთქვათ პრობლემა, თვითონ შესაძლოა მიურში ვერთი თუ რა არ ვიცი, მაგრამ შესაძლებელი არის წესია, აი ხან რაღაც მომენტში ითიშება ხოლმე ჩემი ხმა. და შეშევა შესაძლებელია წესია, ან რამე ერთი არ უცხო რა ჭირს, მაგრამ 9.5 უწერ და ძალიან მაგარია, ამის ლინკი აღწერში იქნება, შეიძლება იყიდეთ, გამიჯერეთ, არინანებთ. ჩვენ ძულს 1000 ჯერჯობია, 10000 ჯერჯობია, ჩვენ ძულს დაუწერ. ერთს არც კი ერთს საშინელება იყო, არც მიკროფონი მუშავდა არაფერი, ძველი რაც ხონდა თუ ისეც გახსოვთ რამე. ეხლა კი დაგემშვიდობებით, კომენტარებში არ დაგეწოთ დამიწეროთ, რომელი ჰედსეთი, რომელი მიკროფონი ჯობია, ამისი თუ მაუნუსი, თუ მამონი თუ რაც არის. და იმის მიხედვით გადავიღო ხოლმე ვიდეოებს და იმ მიკროფონს გამოვიყენებ. ეხლა კი დაგემშვიდობებით, კარგად იყავით, დაალაიქეთ და ჩაო ჩაო. აბა კარგი.